ყელის ტკივილის დროს. გავიკეთოთ ეს მასაჟი, როგორც ვიდეოზეა ნაჩვენები, 1 წუთის განმავლობაში. ანუ თითოეული აკუპუნქტურული წერტილის მასაჟირება ხდება 1 წუთის განმავლობაში და რა თქმა უნდა, ყელის ტკივილიც გაივლის. ყოველი მკურნალობისას საერთოდ მიღებულია და საერთოდ ეს მგონი ეჭვი არავის უნდა ეპარებოდეს, რომ არის საჭირო კონსულტაცია, რადგანაც შესაძლებელია, რომ იყოს კიდე სხვა პრობლემა, ან საჭირო იყოს კიდე რამე მეთოდის დამატება, ან სრულიად სხვა მეთოდის, კომბინირებული მეთოდის მოცემა. ამისათვის საჭიროა დამიკავშირდეთ კონსულტაციაზე. ჩემი საკონტაქტო ნომერია 599 79 99 51. სხვასთან შედარებით ჩემთან კონსულტაცია არის სასაცილო ფასი 30 ლარი.